სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. მოგესალმებით, დღეს ორშაბათია და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს გადაცემა მეურნე, მე კი მისი წამყვანი თამარ თოთაძე ვარ. მოგეხსენებათ, რომ წელს თბილი და უნალექო ზამთარი წვიმიანმა გაზაფხულმა ჩაანაცვლა. მარტში სიცივეები და თოვლი იყო. აპრილსა და მაისის პირველ ნახევარში კი წვიმიანი ამინდები შენარჩუნდა. ჭარბი ნალექის გამო ფერმერების ნაწილმა მოსავლის დათესვა ვერ მოასწრო, ხოლო მათ ვინც უკვე დათესეს, პრობლემები ექმნება და ნათესებში ჰერბიციდების შეტანას ვერ ახერხებენ. რა საფრთხეებთან არის დაკავშირებული გაზაფხულზე წვიმიანი ამინდები? რაში შეუშლის ხელს უამინდობა სოფლის მეურნეობის განვითარებას და როგორ მოსავალს უნდა ველოდოთ შემოდგომაზე? ამ თემებზე სასაუბროდ დღეს ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი თემურ გვარამაძე და სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის სპეციალისტი ბატონი ზურაბ სადათიერაშვილი. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონო ზურაბ, დავიწყოთ პირველ რიგში იმით, თუ რა ზიანი შეიძლება მოუტანოს ანუ წვიმიანმა ამინდებმა მოსავალს და ნათესებს. როგორც თქვენ აღნიშნეთ, პირველ რიგში ყველა დიდი პრობლემა ის არის, რომ შეიძლება ზოგადად ვერ დათესოს ფერმერებმა, ასე ვთქვათ, სასოფლო-სამეურნეო კულტურები. რიგ შემდეგ ბევრ სოფელში ამ წუთას სწორედ ეგ პრობლემა დგას. პლუს ამას გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ საკმაოდ აქტიურად იზრდებიან სარეველები ნალექის პირობებში, მაღალი ტენიანობის პირობებში. ზოგ იმის თქმა, რომ მაინც და მაინც ახლა სარეველის უხვი ნალექი რამ დიდ ზიანს მიაყენეს, ცოტა ისეთი გადაჭარბებულად შეიძლება ჩაითვალოს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ მაინც საკმაოდ მშრალ კლიმატურ ზონაში ვიმყოფები და ნალექი ზედმეტი იშვიათად არის. წელს ახლა არის რაღაც პრობლემები, იგივე ღია გრუნტში, ვისაც აქ საჩითილეები, რაღაც ყელის და სიდამპლეები, ფესვის სიდამპლეები უჩდებათ ჩითილებს, იყო პრობლემები. იგივე პრობლემები ჰქონდათ მაგალითად მე კარტოფილებს, რომლებმაც ცოტა ადრე დათესეს და ამოასწრო კარტოფილმა და დახვევით კვირანახევრის წინ წაიყინა. ანუ ყიდმაც იყო. ყიდმაც იყო, კი, იმიტომ რომ სამი დღის განმავლობაში მზე არ ყოფილა და მე როცა ღამე მოიწმინდა, იმის გამო თაში თოვლია. ყიდმაც იყო. ნუ არის ახლა იქნება ესეთ პატარა დეტალები და უშუალოდ ხეხილი შეიძლება ვერ დაიმტვეროს პრობლემა ქონდეს იმის გამო, რომ გადამულა წვიმს და წერები ვერ დამტვერავენ. ქეცის საშროება შეიძლება იყოს, მაგრამ ზოგადად ის რო ძირითად პრობლემა ის იქნება სამუშაოების შესრულება ველად, თორემ. ბატონო თემურ, აი რას მოიტანს ის, რომ წვიმიანი ამინდების გამო ცოტა მოგვიანებით გადავიდა აგროვადები, ცოტა გადაიწია? აქ საგანგაშო არაფერი არ არის ესეთი. თავარი ისა, რომ კარტოფილი ახლა სოფლები რომლებიც ზედა ზონაში არის, ცოტა მოგვიანებით დაითესება, მაგრამ 25 მაისი კიდევ არის აგროვადა კარტოფილის კულტურის დარგვისათვის, თესვისათვის. და უკვე ფერმერი უნდა იყოს მზად, მომზადებული უნდა იყოს. აი ახლა ტემპერატურა უკვე მაღალია დღის საათებში, მეთუმეტეს. გამოათვა რამინდი, უნდა მოხდეს სასწრაფოდ თესვა კარტოფილისა. ახლა ვისაც სასაწყობო მეურნეობა არ აქვს წესრიგში, ისე მიწისქვეშა სარდაფები უნდა იყოს. შეიძლება კვირტი გაღივებული იყოს და თუ პატარა ფართობზე თესავს, ხელით ჩალაგება უფრო ხელსაყრელი იქნება. დანარჩენი ახლა ეს წვიმა, სიცხე ერთი მეორეზე ინფექციის წყაროს ქმნის დაავადებებისას და აი ფიტოპტეროზი არის ძალიან ძლიერი მავნე სოკოვანი დაავადება კარტოფილის კულტურაში და უნდა მოხდეს დროზე ადრე წამლობითი ღონისძიებების ჩატარება.
აი უფრო კონკრეტულად დაავადებებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ და რაც შეეხება სიცივეს და ნიადაგი რომ არ არის ჯერ გამთბარი, ანუ რა ტემპერატურაზეა გამთბარი ნიადაგი და აი ყინვა რამდენად დააზიანებს ნათესებს? ტემპერატურა ხა აგროვადების ზოგადად იგივე თუნდაც კარტოფილი ლობიო სიმინდი ისეთ კულტურებსაც ხა ჩვენთან მეტნაკლებად რაოდენობით ითესება. სასურველი ნიადაგი იყო სადაც 10-12 გრადუსზე გამთბარი. ეხლა ეხლა უკვე არის მაგდონეს გამთბარი, მაგრამ სხვათა შორის კარტოფილების თესვა ხალხმა დაიწყო, ბევრმა ძალიან ადრეც დაიწყო, სანამ ნიადაგი გათბებოდა და ეს მომენტიც შეიძლება პრობლემა ყოფილი პრობლემა შეუქმნას შემდგომში იმდენად რამდენადაც. თუ არ არის ნიადაგი გამთბარი სათანადო დონეზე, იწელება ასე ვთქვათ აღმოცენების ვადა. არის მე საფრთხე რომ ნეტენიან ნიადაგში დაბალი ტემპერატურების პირობებში დაავადებები რაღაც იგივე რიზოქტონის რაღაც ამ ტიპის დაავადება რომელიც ფესვს აზიანებს. მაგრამ რა ნუ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არა ჩანს ესეთი ის ყინვას რაც შეეხება, ყინვა მე ადრე დათესილები უკვე დააზიანა, მაგრამ ნუ არ ამგონი რომ დიდი საფრთხე შეიძლება რაღაც პროცენტი იყოს მოსავალზე გავლენა, ზოგადად დიდ გავლენას არ მოახდენს, იმიტომ რომ გამოვიდა ფაქტია რომ ეხა რაც ნაკვეთები ნახეთ წაგენო ნაკვეთები კარტოფილმა უკვე გამო ასე ვთქვათ გადალახა ეს სირთულე, ხო თუ კიდე არის და კიდე ყინვა ნახოთ. ყველა ბატონო თემურ ყველაზე მეტად აი ამამინდებმა რომელი კულტურები შეიძლება დააზარალოს თქვით რომ საგანგაშო არ არის, თუმცა არსებობს მაინც საფრთხე რომ გარკვეულწილად დაზარალდეს. ყველაზე მეტად რაც სამცხე-ჯავახეთში ითესება მაგალითად ავიღოთ ის კულტურები. Ну, это картофели, цанконе культура, полас карга тумгасенеба. Эхла картофелис тубери девс ниадакши. Ис манам ар гаутфеба. 12-16 градусамде манам арава. Ниадакис температура активури гагивеба да стаганвитареба ар хтеба. Эрти ეგარის დადებითი, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ სასაწყობო საწყობებში, სარდაფებში. როდესაც დროულად გავგაუბზავთ ესო თესავთ გაღივება, ესე იგი როდესაც ხდება სასაწყობო მეურნეობაში უკვე ენერგიას კარგავს, ხო, ტუბერი. ის უკვე რახან ნიადაგშია, ადამიანი მშვიდად არის ფერმერი, ხო? დათფება თუ არა, მოდის უკვე ინტენსიურად აღმოცენება და წაყინვები ახლა ისეთ სიმძლავრით არ ყოფილა, რომ ვერ მოიხადოს კარტოფილმა, შეიძლება ცოტა აისახოს საშუალო საექტარო მოსავლიანობაზე, მაგრამ არის გამურიცხული კიდევ გაიმეოროს. ამიტომ შესაძლებელი აქტიური ვეგეტაციის დროს დაჭirdეს დამატებითი გამოკვება, თუნდაც აზოტოვანი სასუქები. აი რას ურჩევდით ფერმერებს, როგორ მოიქცენ ამ შემთხვევაში, რა სასუქები გამოიყენონ, როგორ გამოკვებონ მოსავალი? მოგახსენებთ ახლა გამოკვებამდე, აი რო იტყვიან, აი ჩასაფრების პოლიტიკა ქვია მაგას ალბათ აგრარული ენით. პირველ რიგში მანამ გადაიზრდებოდეს სარეველა, აი 1-2 სანტიმეტრის სიმაღლეს როცა მიაღწევს, პირველ რიგში ჰერბიციდი არის გამოსაყენებელი დროულად. რაც უჩიდათ სარეველა გადაიზრდება და გადაუხეშდება, უკვე აღარ მოქმედებს ისე ეფექტურად ჰერბიციდები და შესაძლებელია მავნეობა გამოიჩინოს ასევე კარტოფილის საწინააღმდეგოდაც. ამიტომ ძალიან სწრაფად უნდა მოხდეს გამოათვლა რამე და თუნდაც დღეს მაგალითად საკმარისია რომ 5-6 საათი ინტერვალი იყოს მშრალი ამინდებისა, ის უკვე სისტემური მოქმედების პრეპარატებია და ეფექტი აქვს ძალიან დიდი. Ну დანარჩენი ახლა აქტიური ვეგეტაციას კიდევ ერთხელ ვიმეორებ 10-15 სანტიმეტრის სიმაღლეს რომ მიაღწევს ბუჩქი კარტოფილის. ხდება რიქტეა შურისებში დამატებითი გამოკვება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩაკეთება ან შემოყელვის დროს და ეფექტი იქნება საკმაოდ მაღალი. დიდი მადლობა ბატონო ზურა. ისეთი იმის გამო რომ გადაიწია აგროვადმა ცოტათი მაინც. რომელია ისეთი ჯიშები, რომელსაც მოკლე სავეგეტაციო პერიოდი აქვს და რას ურჩევდით ფერმერებს, რომელი ვთქვათ კარტოფილი და თესონ, ლობიო ან სიმინდი და ასე შემდეგ. კარტოფილთან მიმართება შეძნელია. ასე ვთქვათ, მოერგო სიტუაციას, იმიტომ რომ
ან შარშანდელი მოსავალი აქვს დასაწყობებული, ან კიდე ისეთი ჯიშები აქვს ნაკიდი, რომელსაც პრინციპში ვერ შეცვლის. ეხლა ფაქტობრივად გამორიცხულა. უკვე ვეღარ შეცვლის. ხო, ვერ გამ. ეხლა რაც შეეხება ლობიოს და სიმის აგროვადე პრინციპში არ დარღვეულა. დიახ. როგორც წესი სამცხეში მაინც ეს პარკოსნები ითესებას 20 მაისამდე 25 მაისსაც კი პრობლემას არ წარმოს, სიმინდიც ასევე ხა. ნებისმიერ სიმინდი მოვა 100 დრიანიც მოვა 90 დრიანიც ამ ეტაპზე 20 მაისია ბოლოა. ბოლოა, ხო ასე რომ ძალიან თუ სიტყვაზე სადაც ძალიან იქით გადავიდა, შეიძლება მე სიმინდის შემთხვევაში იგივე იყო 90-75 დრიანი, მაგრამ ზოგადად ხა ისეთ ჩვენთან 100 დრიანზე ზევით არ ითესება სიმინდი. ამიტომ მაგ თემასთან დაკავშირებით არა იგივე ხო არა მეჯიში ურჩია იგივე ჩითილების გადარგვის სეზონი ჩვენთან როგორც წესი 20 მაის 20-25 მაისის შემდეგ მოდის პამიდორი კომპოსტო ხო ციცაკა ჯერ ადრეა ბოსტნეულ კულტურებს ჯერ პრინციპში არაფერი არ არის დაგვიანებული თუ რაღაც საადრო არ უნდა ვიღაცას ხო ბოლოკიანა ჩითილები უნდა კონდეთ უბრალოდ ათესი დიდი მადლობა და ბატონო თემურა, აი დაუბრუნდეთ იმ დაავადებებს, რაც შეიძლება გამოიწვიოს. ანუ რა დაავადებები შეიძლება გაჩნდეს ამ შემთხვევაში? Ну, ризонктониозия ეგეთი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ფიტოპტეროზია სოკოვანი დაავადება, რომელიც ყველაზე დიდ ზიანს აყენებს კარტოფილის კულტურას. აი შავფეხა ახლა ვახსენეთ, აი ფესვის ყელის დაწვრილებას იწვევს და შესაძლებელია ღერი გადაწვეს და იწება ხმობა. Ну, ვირუსებზე და ბაქტერიებზე არ არის პრობლემა, იმიტომ რომ თუ თვითონ არ შემოყვა სათესლე მასალას, ეს გადამტანები არიან წერები და მე ადრეც ჩვენთან საკონსულტაციო ცენტრში ვაზრებთ რეკომენდაციას, რომ შესაძლოა შეგვთ ფუნგიციდები, ესე იგი სოკოვანი დაავადებების საწინააღმდეგო პრეპარატი კომბინაციაში უნდა შეიყვანო ინსექტიციდი, რომელიც ასევე ებრძვის მავნებ ორგანიზმებს, ესე იგი მწერებს ამ შემთხვევაში გადამტანებს. უბრალოდ ძალიან დიდი ინტენსივობა ექნება ამ სოკოვან დაავადებებს, იმიტომ რომ ეს ცვალებადი ტემპერატურა, წვიმა, მაღალი ტემპერატურა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ინფექციის წყარო დაავადებების გავრცელებისა და თუ გვალვიან პერიოდში ჭირდება ორჯერ ან სამჯერ შეწამლა, შეიძლება წერტ დაჭერდეს დამატებით კიდევ ორი წამლობით ღონისძიება და რაც თავარია, არაფერი პრობლემატური საკითხის წინაშე არ დავდგებით. თავარია ფერმერმა გონიერება გამოიჩინოს, რაშიც ეჭვიეპარება, არის სათანადო ორგანიზაციები და უნდა მოგვაკითხონ. დიდი მადლობა ბატონო ზურა, თქვენ რას დაამატებდით? აი დაავადებები. ხო, აბსოლუტურად მეთანხმები ბატონ თემურს მიმართებაში, რომ სოკოვანი დაავადების პრობლემა იქნება ნამდვილად, იმიტომ რომ შესაძლოა მაღალი ტენიანობა და ტემპერატურის ასე ვთქვათ მერყეობა ხდება საშუალება, რომ იგივე რიზოქტონიოზი იყოს, ყელის სიდამპლეები იყოს, ფიტოპტორა იყოს და ასე შემდეგ. იქნება ხეხილზეც იქნება პრობლემები ქეცის ნაცრის გაჩენის თვალსაზრისით. ვენახსეც სავარაუდოდ თუ მაღალი ტენი იქნა შენარჩუნებული შემდგომშიც. და ნუ დაჭირდებათ ახლა ყურადღებით უნდა იყონ, უნდა აკონტროლონ დაავადების გაჩენა, ჯობია პრევენციას მიმართონ და სტაბილიზებს. აი რას ურჩევდით ფერმერს? სისტემატურად გამოიყენონ ფუნგიციდები, ხე კონკრეტულ დაავადებას კონკრეტული ფუნგიციდი ჭირდება და ნუ აი იგი მიმართონ სპეციალისტებს და ურჩევენ კონკრეტულ შემთხვევაში რა გამოიყენონ. თორე ზოგადად ისეთი საგანგაშო არ, საერთოდ ჩვენთან პრევენცია ისეც არ უყვართ ფერმერებს საერთოდ. სანამ ხანძარია გაუჩნდებათ ნაკვეთში, პრევენციას არ მიმართავენ, მაგრამ ზოგადად წეს სავარაუდოდ მეტი იქნება პრობლემა. Ну, და გაითვალისწინოთ. რა შეეხება ხეხილს? ხეხილი რა მდგომარეობაშია? ხეხილის საკმაოდ უცნაური რაღაცა იყო წელს. ყვავილობის პერიოდში -6 გრადუსიც იყო კლიმა, მაგრამ არ წაიყიდა. და ერთადერთი პრობლემა შეიძლება შეექნას ეგ იგივე ან წვიმის გამო წერები ვერ იქნება ის წერები რომელიც დამტვერვაზე მუშაობენ ამ ხეხილი შეიძლება რაღაც რაოდენობა არ დაიმტვეროს ჩამოირეცხოს ნექტარი და ასე შემდეგ და პლუს ამას იქნება იგივე ვაშლში ქეცის პრობლემა იქნება სავარაუდოდ თუ არ შეწამლეს იგივე კურკოვნებში იქნება სიდამპლეები სხვადასხვა მაგრამ პრინციპში გადალახვადია თუ სათანადოდ მიუდგებიან ამ საქმეს დიდი მადლობა და ბატონო თემურ, ბოლო კითხვას დაგისვამთ. აი თქვენს ურჩიეთ ფერმერებს როგორ უნდა მოიქცნენ იმ შემთხვევაში თუ
რაღაც პრობლემები შეექმნათ ნათესებთან დაკავშირებით? Ну, ახლა ნათესებთან დაკავშირებით მომენტი შეიქმნება თუ არა და შეშრება მიწის ზედაპირი უკვე თესვაზე უნდა აიღონ აქცენტი, რაც შეიძლება აგროვადებში რო ჩაეტიონ. ახლა ლობიურო ახსენეთ, თითქმის 1 გრადუსედაც რო დაეცემა მინუს 1 გრადუსზე ტემპერატურა, ის ვერანაირად ვერ ერთის ლობიურ გადასათესი ხდება და თუ ძალიან მცირე ოდენობით არის წერებ მაიცის ხომე წაწვა და უშოთ სიმდის, ის აუცილებლად მოიხდის ასევე და დამატებით კიდე ხეხილის ბაღებში ახლა ნაყოფჭამიების დიდი ოდენობით გავრცელებისას შროება არახან ფერმა ვერ მოასრო იგივე ჩამობანვის ოპერაციები მინერალური ზეთებით, რაშიდაც ერევა ინსექტიციდი და ასევე ნაყოფჭამიების, კოპრიჭამიების და სხვადასხვა მავნებლების საწინააღმდეგოდ გამოიყენება. დამატებით ამინდის გამოსვლისთანავე დამატებით ინტენსიური ღონისძიება უნდა გატარდეს კომბინირებული წამლობისა, პირველი იქნება თუ მეორე იქნება აღნიშნული ფერმერისათვის. Ну, დანარჩენი ახლა ისეთი დაგვიანებული კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, არაფერი არ არის. ყველაფერი იქნება რიგზე. აჰა. დიდი მადლობა. და რაც შეეხება ჯავახეთს, იქ უფრო შედარებით სივა, ხო, და აი იქ რა მდგომარეობა? იქ კარტოფილის დაახლოებით 98% არ არის დათესი. ჯერ არ არის დათესი. არა, ხა ჯავახეთი პრინციპში არც არ დაგვიანებული, თავარი ამიდები გამოვიდეს და მოასწრო. თუმცა შემდეგ შემოდგომაზე აი რამდენად მოასწრებს? არ არის დაგვიანებული ყოველ შემთხვევაში ჯავახეთში ამ დროს ყინვები ხშირად არის ხოლმე და ამ შესაბამისად იქ მაინც დამა ჯერ არ ნერვიულობენ. 10 ივნისია ბოლო აგორა. 10 ივნისი. კი, ასე რა. დრო არის. დრო აქვს, ასე ვთქვათ და პრობლემა ნახოთ 10 ივნისს ვილაპარაკოთ მე. კარგი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო იწურება. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით თუ რა ზიანს მიაყენებს წვიმიანი ამინდები ნათესებს. როგორც სოფლის მეურნეობის სპეციალისტები ამბობენ, ჭარბინალექის გამო შედარებით გადაიწია აგროვადებმა, ფერმერები დათესვას ვერ ასწრებენ, ხოლო მათ ვინც დათესეს უკვე გარკვეული კულტურები სხვადასხვა პრობლემები ექმნებათ. ამ თემაზე დღეს ჩვენ სტუმრად ყავდა სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი თემურ გვარამაძე, ახალციხის სასოფლო საკონსულტაციო სამსახურის სპეციალისტი ზურაბ სადათიერაშვილი. დიდი მადლობა ბატონებო სტუდიაში მობრძანებისთვის. მე მაყურებელს ორი კვირით ვემშვიდობები. ორი კვირის შემდეგ ახალი სტუმრებით და ახალი თემით დაგიბრუნდებით. ნახვამდის.